დღეს ერთადერთი ქალბატონი, ულამაზესი, უნიჭიერესი ნუკი კოშკელიშვილი. ხო, აპლოდისმენტები. გამარჯობა. გამარჯობა ნუკი, გამარჯობა. გამარჯობათ ბატონო წამყვანო. როგორ ბრძანდი? ნერვიულობ. ნუკის თუ დავინახავდი აქ ნამდვილად ვერ წარმოვიდგინე. მეც ვერ წარმოვედგინე. არა თან იცი რა არის, აი საერთოდ არ მაქვს იუმორის გრძნობა და რატო რა ვერ გავიგე. თან იცი რა მithres რომ თავზე ნახე რა გაფარია, მშვენიერია, უკვე გაგვეწინა. უკვე კარგია. არა? არა, იცი რა მithres ნიადაგი შევამზადო სასაცილო. იცი რა მithres რომ ეს კარწინკისთვის გვჭირდება ვინმე ცოტა უფრო სიმპათიური ვიდრე დრუპიო და მომიყვანეს. თუ არა, დრუპისთან შედარებით სიმპათიური ხარ აშკარად. აი ეს მოყვანილობა ბევრად კარგი ერთი ფეხით გაგასწრო დრუპიმ. ხო. რა ხდება ანკეტაში? ნუკის, ნუ გადავხედოთ ანკეტასაც, ადამიანები ვართ ჩვენ. იდეალი ქალი კაცი. ხო. მიშა ანდღულაძე, მიშა ანდღულაძე. ხო, ნუ მიშა ანდღულაძეს ვერ გადაუწყვეტია რომელი ურჩევნია და ეხლა მეც ვერ გადავწყვიტე. ერთი წუთი. იდეალი ქალი კაცი მიშა არ მითხრა რომ არ მეთანხმები, მიშა. ანდღულაძე. ადამიანი არის მოსული კონკრეტულად. დაგიკავშირდებიან. კი. და რაც მთავარია ყურადღება მინდა გავამახვილო, მოგების შემთხვევაში რაში გამოიყენებ თანხას? რაში გამოიყენებ თანხას? ადამიანი არის მოსული, ჩამოყალიბებულია ყველაფერი. 50 ლარი ბენზინი, 100 ლარი ბენზინი და სალონი, 200 ლარი ბენზინი და სუნამო, 400 ლარი ბენზინი და კარგი სუნამო, კარგი სუნამო და 1000 ლარი ტუჩების დაბერვა, ერთი ბენზინის დედაც მეორე. აი როგორი ადამიანს აქვს ჩამოყალიბებული რაში რა უნდა დახარჯოს. მშვენივრად. ნებისმიერ შემთხვევაში ერთადერთი რაც მაინტერესებს ნუკი ნასამართლები ხო არ ხარ? არა, ჯერ არა და დღევანდელი გადაცემის მერე ვნახოთ. მაშინ პრობლემაა. ანუ აპირებს სავარაუდოდ შენ დაგჭრის. გაჩუმდით დავიწყოთ. ნერვიულობ. ნუ ნერვიულობ. ნუკი წესები ხო იცი? დაარტყი. კი, მე წინასწარ ვიტყვი რომ მე გადავწყვიტე რომ იუმორის გრძნობა არ მაქვს და ამიტომ ძალიან მიწიერ თემაზე უნდა ვისაუბრო, ანუ ქალები და მამაკაცები. მე ზოგადად ძალიან ისე ვარ სკეპტიკურად ქალების იუმორზე, მე მაინტერესებს შენ როგორ იხუმრებ დღეს. არ ვიცი, მე სკეპტიკურად ვარ. ხო, აი ვნახოთ. დღეს გადავწყვიტე რომ ნუკი როცა არ მემუქრება. მაქვსო. თუ გავიაზრე რომ იუმორის გრძნობა შორის როცა ნუკი მემუქრება, მაგ დროს ხო იცით რა ბლოცავს? რა? კი, სამი. ხო, დავჯერ. გალოცვილი ხარ. დავიწყოთ. 3 2 1. ნუ პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ იქიდან გამომდინარე რომ დრუპი მოიგო და სულ დედა იძახა, დედა იძახა, იმედი მაქვს რომ მეც მოვიგებ რაღაცას. მშვენიერი დასაწყისი იყო, მშვენიერი. ერთმა გინებამ ორჯერ გაისროლაო. სხვათა შორის, აი გოგოზე უფრო სასაცილოა გინება, არ უხდება აშკარად. კაცისგან კიდე მოელი, გოგოსგან არ მოელი და აი ხო. უნდა დავაჯდე მამატიე. ეგ სცენარია? არა, ხო. კარგია. შეიძლება ცეცხლი დაანთოს და რაღაც ვაიმე დედა დღეს. კარგია, ნუკი 50 ლარი შენია, ბენზინი გაქვს. აპლოდისმენტები. გადავედით სალონის მოგვარების. ნახოთ სალონის მოგვარება როგორ იქნება. ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა. ისევ და ისევ წარმატებები. 3 2 1. ხო და როგორც გითხარით, ვილაპარაკებ ქალებზე და მამაკაცებზე. იქიდან გამომდინარე, რომ ქალები უკვე რაღაცნაირად ძალიან ვემსგავსებით კაცებს, ანუ შარვალს ვატარებთ, მანქანას ისე რა ვატარებთ. ეხლა რო წარმოვიდგინოთ, რომ უკიდურესობაში გადავარდით. და გავარეხე ბიჭო მე ასე. რაღაცაზე გამეცინა რა. რაზე? არ მაინტერესებს, ისე რომ 100 ლარი ჩემია. უბრალოდ რომ ესე სალონი გაეყარდა. რომ გადმოიხარა ამაზე გამეცინა. ამაზე გაგეცინა. ადამიანი ფიქრობ ვისა რომ გაგეცინა ხელს გიშლის აშკარად. რა. სხვათა შორის მე მაგაზე სულ არ გავცინებია. ჯერ სად? უფრო დაღონდი ხო? უფრო დაღონდი. კარგია, ნუკი 100 ლარი შენია, აპლოდისმენტები. ძალიან კარგად მიდიხარ, რაღა დაგიმალო. არა, აშკარად ფსიქოლოგიურ ზეწოლას აქვს ადგილი. არა. ამიტომ რა ვიცი, ცოტა მობილიზება, ხო, რაღაცა მოვემზადოთ. ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა. 3 2 1. ხო და აი გადავარდით ბიჭო უკიდურესობაში და მაცოდე დავამთავრე ეხლა მომისმენ. ეხლა ესე ჩვენ გავნადგურდებით. რაღაცა სყვება ადამიანი. კაი, всё, всё, всё. რამდენიც ნუკი გადაიხრება, იმდენი ეხლა სალონები და ბენზინები გავიდეს აქე და არ გვაწყობს. სულ ასე ვიქნებ. კაი, კაი, გავაგრძელეთ. გავაგრძელოთ, მზად ხართ, რომ წინ რაც გელოდებათ დაახლოებით გააზრებული. ძალიან კარგი. 200 ლარი ხო შენია აპლოდისმენტები, სულ დამავიწყდა მეთქვა. 200 ლარი შენია. იმდენად კარგი სოლიდური თანხაა, რამდენზე უნდა და 200 ლარად რას აპირებ? ბანძიდუხი და ბენზინი. ვაგრძელებ, გვინდა რომ კარგი. კი, ბოლომდე ვაგრძელებ, ნუ ღარ მეკითხები, მიდი, სანამ ძალიან არ შევრცხვები ვაგრძელებ. 3 2 1. ხო და ბალბულ ბიჭო დგავარ ესე და მაგარი ნაშა რა ჩამოივლის. ჟორა, გამოიარე შენ შემოგევლე. ჩემზე კაი ნაშა არ გენახო შენ. აუ, რას გახერხავდა ბიჭო კაცი, მაგრამ ბიჭო ჭაჭოს ქმარია და ვიღაცის ნახმარი რა ჩემ მჭირდება. არა, აქ უბრალოდ არ მაქვს და მაგიტომ გაჩვენე. როგორ არ გეცინება რა, უნამუსო ხარ ყოველდღე ხო არ მამბობ? დაგვამადლა. ვაიმე დედა. ვაიმე დედა. ეს ისეთი კარგია. 400 ლარი შენია აპლოდისმენტები. ვაიმე ეხლა ჩვენ თუ აქ ესე ეხლა ცენზურა დავიცვათ, ხო რაღაცა წმინდა დავიტოვეთ. გაასწრებ ამ ქვეყნიდან ეხლა რა ვიცი. მე გაფრთხილებ. ეხლა ამათმა შენი სტრატეგია შეისწავლეს კარგად. აღარ გაეცილებათ ზემოთ ხსენებულ სიტყვებზე. ასე რომ 1000 ლარზე ძალიან უნდა დაიძაბო, დაძაბო გონება, იუმორი და შეიძლება არც გაამართლოს. ამიტომ გიღირს? კი. აუ რაც ცივად მომხვდა ეს პასუხი. 3 მოემზადეთ ბიჭო, მოემზადეთ. ნუ ამოგვიტრიალა ოჯახი. 2 ნიკი ხომ მზად ხარ? კი. 1. ხო, ეს იყო უკიდურესობა, ანუ ქალები რომ ბოლომდე კაცებს დავემსგავსოთ. ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ კაცები დაემსგავსებიან ბოლომდე ქალებს. ქალები ხო ერთად დავდივართ ტუალეტში. ხო და აი ვზივართ ეხლა მე, ნიკა და მიშა და უცბად ნიკა დგება და ეუბნება მიშას, მიშა წამოდი შეჩემა. და მიდიან ერთად ტუალეტში. იქ რას აკეთებდით მიშა ტუალეტში? არ ვიცი. კარგი, ეხლა კიდე არსებობს რაღაცა განსხვავება, ანუ აი ქალები როცა უნდათ რომ მოუყვენ თავის პირად ცხოვრებაზე, მიდიან პროფილში და ყვებიან რომ იმან თავი დამანება და ძალიან ცუდად ვარ. და კაცი რას აკეთებს? კაცი მეორე ბლოკში შემოდის და ყვება რომ იმან თავი დამანება და ძალიან ცუდად. მეც ვიყავი პროფილში, მოვყევი ჩემი პირადი ცხოვრების შესახებ და საბოლოო ჯამში ფული მაკლდება რომ ამერიკაში წავიდე და აქ მოვედი და ხო ხედავ წარამარა გავიძახი და ან გაიცინეთ ან რაღაცა ქენით. მიშა გეცინება, ჩემო პატარა გეცინება. მოგვიგო, მოგვიგო. არ მეცინება, არ გამცინებია. როგორ არა? ეს იყო ღიმილი, შეგვიძლია გავამეოროთ 1000 ლარია. საპირწონედ აქეთ. არ გამცინებია, უბრალოდ დავფიქრდი რაღაც, ესეთი დაფიქრება ვიცი. შენმა დაფიქრებამ ნუკის 1000 ლარი მოაგებინა და აპლოდისმენტები. ჩემი სირცხვილი. რაო? ნუკი გილოცავ. გიორგი, გამოიწიე მაქედან. აჰა, და მე წამართვა ადგილი გადაცემაში. მე მინდა ამიერ საქართველოს ძალიან დიდი, ეხლა მგონია რომ ვიყრი კენჭს რომელიღაცა პარტიაში. ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოგიხადოთ აი ამ იმისთვის, რაც მე გავაკეთე. იმიტომ რომ ძალიან მსხვენია, ეგრე არ ვიძახი ხოლმე არასდროს და გამიხარდება თუ ამას ყველაფერს ტუს დაადებთ. ანუ 1000 ლარის გამო ადამიანი რას არ კადრულობს? გეუბნები მჭირდება. ეხა მე მაქვს ტუჩები. ისეთი ნუკი კოშკერიშვილი შემოდა. შემდეგში არა, გამოდივარ მართლა მე. ძალიან დიდი ბოდიში. შემდეგში გამოდივარ. ძალიან დიდი ბოდიში. გაპატიებთ, იმდენად კარგად გააკეთე შენ ეს იმდენად ყველაფერი. მიხდება. არ იყოს ეს მაგალითი სხვებისთვის, ვინც აქ შემო, მაგრამ იმდენად გააკეთე კარგად და არა გამაღიზიანებლად. დამსახურებული 1000 არ იყო გამაღიზიანებელი, მაპატიეთ. ერთ რაღაცას ვაფასებ, რომ აი მაგალითად როგორც გივის სიხარულძეს რო უხდება, ხო გინება, ხო აი ისე მოიხდინა ჩემმა ნუკიმ რა შენ გენაცვა. გაიგო სეიფი, გამოვიდეს 1000 ლარი. პარა-პარა-პამ. აბა? პა პა პარა პა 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 პა. უი, კიდე ერთი ხუმრობა მქონდა, გინდათ? თუ არ შეგვაგინებიე? მობისმინე ეხლა სალონი გაქვს და ტუჩების არა, დაფერვა მაინც მერე მოგიყვები, რა გინდა? მიშა, მოგიყვები, ძალიან სასაცილოა. არა მაქვს ტერმინალი არა მაქვს. არა, ძალიან სასაცილოა, არა მაქვს. ძალიან მინდოდა რომ ეს სანამ მომეყვა. არა მაქვს დამტიფული აი, კაცი ტერმინალი. და ქალი რო ერთმანეთს ხვდება, რაზე ფიქრობს კაცი და რაზე ფიქრობს ქალი, ხო გვაინტერესებს? აი, კაცი ფიქრობს, რომ მე ეხლა ამას დენ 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 და ქალი რას ფიქრობს, იცი? მე ეხლა ამას მალე ძალიან დენ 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 დენ. გეთქვა მერე ეგ. ხო მოიგებდი 1200. გეცინებოდა ყოველ ჩემ ტუზე. 1200 ლარს. ხო მოიგებდი. ჩაუთვალეთ და მიეცით ეგ ფული ადამიანს. მე მგონი აღარ თუ გინდა წაიღე, თუ გინდა იყოს ახლა სეიფში შეინახება ჩვეულებრივად რა. ვიხსენ უკვე. აპლოდისმენტები 1000 ლარი. ძალიან დიდი მადლობა. მოიცადე, არ დამთავრებულა ყველაფერი. მაღაზია ელექტრონიკა არც შენ დაგწყვეტს გულს. არა, იცი რა მიხარე, კიდე ერთი ხუმრობა მქონდა. ამდენი ხუმრობა გამომატოვებინეთ უბრალოდ. შენ მიხვდი რომ იუმორისტი ხარ. ხო. შენი ყველაფერს დაანებე თავი და გახდი იუმორისტი. ეს კენონის ფოტოაპარატი შენ. ტუჩები დაბერე. რო ატყუებ ხალხს ეკრანი ჩანს იქიდან და ჩართებ. როგორ ჩავთვალ? მარტივად, აი რას ნიშნავს, როგორ ესმის ტექნოლოგია. ესეთი Facebook-ისთვის. ძალიან კარგი. ძალიან კარგი, გილოცავ, ელექტრონიკამ ეს შენ საჩუქრად. შეგიძლია შენი 1000 ლარი და ფოტოაპარატით წახვიდე. დიდი მადლობა რომ მოხვედი. აპლაუდისმენტებით გავაცილოთ ლუკი კოსკელიშვილი. გამერილი გვენახე.